მიტოვებული შენობები შეწამულა აზიური ფაროსანას წინააღმდეგ. ნახეთ სიუჟეტი, რომელიც მედია კამპანია ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას ფარგლებშია მომზადებული. მომავალ წელს აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო წამლობისას აუცილებლად დადგება მიტოვებული კარმი დამოებისა და შენობების პრობლემა. ამიტომ გამოვდივართ ინიციატივით, შეიქმნას მობილური ჯგუფი და შესაბამისი თანხებიც გამოინახოს. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხონის მუნიციპალიტეტის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის სპეციალისტმა ტელეკომპანია რიონის ეთერში განაცხადა. ბადრი ბახტაძე ამბობს, რომ გამგეობისგან ინიციატივაზე თანხმობას ელოდება. სპეციალისტი მოსახლეობისთვის აქვე კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ საცხოვრებელ სახლებსა და ცხოველის სადგომებში შეწამლა აკრძალულია. დადგება დაუნიწინაშე პრობლემა იმ მიტოვებული სახლების, იმ მუნიციპალური შენობების შესახებ, რომლებიც უკვე მიტოვებულია და ფაქტურად უმოქმედოდ არიან. ამისათვის ჩვენ შევედი წინადადები და გამგეობას ალბათ დაგვეთანხმება ამაზე, რომ აუცილებლად უნდა გამოიყოს გარკვეული თანხა რაიმე მობილური ჯგუფი, რომელიც ამას შეწამს.